გამარჯობათ მეგობრებო, ეს არის გბგბოის სახე და ჩვენ თამაშობთ დირტ შაუდაუნს. ეს არის ჩემპიონის ფინალი. დავით. ხურამ ხევა ცალკე. აბა, დავლაკავდი ორი რაუნდი. დიდი გრანდიოზული ფინალი. Es con su poder. Claro. Es que si va a tener autobús. Sweet Oh. Something happened with the towns.
Oh, a máquina es Juamara. Да, магито ги не бе, цай ги бси монта на сега, тоа е тава та. Сари, ако просто афта не са таджахе ба ги пирде бава. Исти, сари ти пирде бава, таджахе бава. Ахи да бра шуи бава. Дачи, дачи, дачи. Шейна хэм на джу. Арген да как? Арген да джу. Ису кану муртус, ай акуна гагай, да джу. Thank you.
ვიუკანი არა წინ იყო რე. უბრალოდ გადაგის. წადი ბიჭო რა ეშური. აა უკან ტორბუზა დაჭირე. აშიასტი გიგი ახან შორიდან შედი. დაჭი. დაჭრი და გავიმარჯვეთ. გავედით ახან ეს პირველ საერთოზე რა თქმა უნდა პირველი უნდა ვიყოთ წესი და რიგით. და ესეც ჩემპიონის ფინალი. რაღაც უნდა ტიტულიც ჩემპიონის. ჩემს გამორეში რა. პირველზე. მადლობთ, სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიკეთ და რაც თავარია, გამოიწერეთ არხი.